30 აპრილი ჯაზის საერთაშორისო დღეა. საქართველოში პირველი ჯაზ კვარტეტი 1946 წელს დაარსდა. როგორ იხსენებს მამის მიერ დაარსებულ კვარტეტს ჯანო ბაგრატიონი და რას ნიშნავს ჯაზური მუსიკა ქართველი მელომანებისთვის? ზიური ველის სერენადა 1942 წელს გადაღებულ ამ ფილმში პირველად გამოჩნდა ჯაზის ლეგენდის გრინ მილერის ორკესტრი. დასავლეთი ჯაზზე ალაპარაკდა. ემოციების ტალღამ საქართველომდეც მოაღწია და საქართველოს დამსახურებული მწვრთნელის, ჯანო ბაგრატიონის მამას, უფროს ბაგრატიონს ჯაზ კვარტეტი დაარსებინა. გამოჩნდა თბილისში, აფიშები გაიყრო ქალაქში, მთელ ქალაქში. ქართული ჯაზის ჯაზი ჯანო ბაგრატიონის ხელმძღვანელობითა და მონაწილეობით. ყვავილების მეუფე. საქართველოში პირველი სიმღერა ჯაზური ინტერპრეტაციებით ყვავილების ქვეყანა იყო, რომლის შესრულებას უმცროსი ჯანო ბაგრატიონი მამის შემდეგ დიდხანს ვერ ბედავდა. დიდი პოპულარობის მიუხედავად ჯაზ კვარტეტმა სულ ორი წელი იარსება. ეს ის პერიოდი იყო, როცა საქართველოში სიტყვა ჯაზის ხსენებაც აკრძალული ჰქონდათ, რადგან ის დასავლურ თავისუფლებასა და აზროვნებას ნიშნავდა. დოკუმენტური რომანის ჯაზური ცხოვრების ავტორი ზურაბ ქარუმიძე ჯაზის მოსასმენად ხშირად სტუმრობს თბილისის ერთ-ერთ კაფეს. ჯაზისთვის დრო ყოველთვის აქვს. ჯაზი ჩემთვის არის უპირველეს ყოვლისა უდიდესი მუსიკალური სილამაზე. უდიდესი მუსიკალური თავისუფლება, წარმოსახვის გასაოცარი უნარის, გასაოცარი მოქმედება. მელომან ბიძინა მაყაშვილის ცხოვრებაში ჯაზი ნათესავთა ნანახი პრიალაკდიანი დისკით შემოიჭრა. იხსენებს, რომ მაშინ მუსიკის ამ მიმდინარეობის შესახებ თითქმის არაფერი იცოდა. ეხატა ამერიკის დროშა, ნუ ესეც საოცრება იყო, ეხლა ამერიკის დროშა ფერადი, ნუ ვარსკვლავები და ზოლები და საყვირი. ნუ მაშინ ვერ მივხვდი ეს რა იყო, მაგრამ მივხვდი, რომ ჯაზი იყო. ჯაზი პირველად ნიუ ორლეანში 1920 წელს აჟღერდა. პირველ ნამდვილ ჯაზმენად აფროამერიკელი ბადი ბოლდენი მიიჩნევა. მოგვიანებით ჯაზს ამერიკის კლასიკური მუსიკა უწოდეს.